ჩვენ ისრაელში ვართ, გალილეის ზღვის ნაპირას. ის მსოფლიოში ცნობილია თავისი უნიკალური ისტორიით და სასწაულებით, რომელთაც იესო ქრისტე ახდენდა. საოცარი მოგზაურობა გველოდება ნავით პუერტორიკოელებთან ერთად, რომელშიც გაგვიძღვება ისრაელის გზამკვლევი მარინა. ჩვენ ვიმყოფებით გენესარეთის ტბასთან. გალილეის ზღვა, ტიბერიის ზღვა, გენესარეთის ტბა, ეს ყველა ერთი და იგივე წყალსატევია. გენესარეთის ტბა იმიტომ ჰქვია, რომ ქრისტეს დროს აქ არსებობდა გენესარეთის დასახლება. და ჩვენ ახლა სწორედ აქ ვიმყოფებით. მისი ბიბლიური სახელი დღესდღეობითაც შენარჩუნებულია. მოვლენები ვითარდებოდა სწორედ აქ. ეს იგივე ტბა, იგივე წყალსატევი. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება მომხდარიყო ყველაფერი. ვხედავთ ტბის ზომებს, გაღმა ნაპირს, რომელსაც ქრისტეს დროს ღადარიანელთა ქვეყანა ერქვა. ან გერასენელთა მხარე. იქ იყო ათქალაქი, იგივე დეკაპოლისი, სწორედ იქ განკურნა იესო მეშმაკეული, როდესაც განდევნა მისგან ეშმაკთა ლეგიონი. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ტიბერია, დღევანდელი ტიბერია უკვე არსებობდა ქრისტეს დროს. ის მეფე ჰეროდე ანტიპამ ააშენა ახალი წელთაღრიცხვით 20 წელს ასე, რომ პირველი საუკუნის დასაწყისში უკვე არსებობდა ქალაქი ტიბერია, რომელსაც იმ დროის იმპერატორის ტიბერიუსის პატივსაცემად ეწოდა ეს სახელი. მეგობრებო, აქ ყველაფერი ნამდვილი და რეალურია. ქრისტეს ისტორია აქ ხდებოდა და მე გიწვევთ ამ საინტერესო მოგზაურობაში ქრისტეს კვალდაკვალ, ქრისტეს ნავში. ჩვენ ახლა პატარა გემში ვართ და მივცურავთ გენესარეთის ტბაზე. გვესმის იმ ადამიანთა ქება დიდება, რომლებიც ჩვენთან ერთად იმყოფებიან გემში. ისინი პუერტორიკოდან არიან. რა საოცარია, რომ სახარება, რომელიც აქ იღებს სათავეს, ამ ტბის მეთევზეთა შორის, ვრცელდება მთელ მსოფლიოში. ქრისტე დაცურავდა ამ ტბაში. ის დაცურავდა უფრო პატარა ნავით. ჩვენ ვისაუბრებთ მის ზომებზეც, მაგრამ მთავარია, რომ ეს იგივე ტბაა. აი, ჩვენ ვხედავთ ღადარიანელთა მხარეს. იესო მიდის იმ ნაპირთან და ეშმაკით შეპყრობილ ადამიანზე წერია, რომ მას ბორკილებით კრავდნენ და ცდილობდნენ, როგორმე შეეკავებინათ, მაგრამ ის წყვეტდა ჯაჭვებს. შიშველი დარბოდა ამ მიდამოებში და ცხოვრობდა სამარხებში, ანუ სამარხ გამოქვაბულებში. ის იყო როგორც იმ მიდამოების საშინელება, მას ყველა ერიდებოდა. და აი, როდესაც იესო მოდის ამ მხარეში და დევნის ამ ადამიანისგან ეშმაკებს, ისინი შედიან ღორების კოლტში და ცვივდებიან კბოდედან. აი ეს კბოდე, ის კარგად ჩანს აქედან. რას აკეთებენ მწყემსები ამ დროს? ისინი გარბიან ქალაქში, რათა აუწყონ სხვებს, რომ აღარ არსებობს კოლტი, მათ აღარ აქვთ ქონება. რომ შეპყრობილი ღორები კბოდედან ზღვაში გადაეშვნენ. და ჩვენ ვიცით, რომ მოდიან ამ მხარის მცხოვრებლები და ხედავენ, რომ ადამიანი, რომელიც ერთ დროს შეპყრობილი იყო, ახლა სახგონებაზე გახლავთ. ის ჩაცმული ზის ქრისტეს ფეხებთან და უსმენს მის სიტყვებს. მცხოვრებლები ეუბნებიან: გადი ჩვენგან. ხალხი ხშირად კითხულობს, რატომ არ ხდება სასწაულები და რატომ აღარ არის ის ნიშნები, რომლებიც ქრისტეს დღეებში იყო და ხდებოდა, რომ გვენახა ვირწმუნებდით. თუმცა ქრისტეს დროსაც იყვნენ ადამიანები, რომლებსაც არ სჯეროდათ მისი და ამბობდნენ, რომ იესო ეშმაკის ძალით ახდენდა სასწაულებს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით იმ ადგილას, სადაც ქრისტემ წარმოთქვა ცნობილი ქადაგება მთაზე. ეს არის მთა ნაუმა, კაპერნაუმთან. იგივე კფარნახუმთან ახლოს, სავარაუდოდ სწორედ აქ წარმოთქვა იესომ თავისი ყველაზე მთავარი ქადაგება. დადიოდა იესო მთელ გალილეაში, ასწავლიდა მათ სინაგოგებში, ქადაგებდა სასუფევლის სახარებას და კურნავდა ყოველგვარ სენსა და ყოველგვარ უძულურებას ხალხში და მოედო მისი ამბავი მთელ სირიას. სირია იმ დროს რომის იმპერიის ეპოქაში იყო პროვინცია, რომლის ცენტრიც
დედაქალაქი დამასკო გახვდათ. დაი აქ გოლანის მაღლობებზე, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, დღესდღეობით სირია მდებარეობს და ისევ სირიელების მფლობელობაში იქნებოდა ეს ტერიტორია, მათ რომ არ გამოეყენებინათ ის ისრაელის დასაბომბად. ამიტომაც 1967 წელს ისრაელმა დაიპყრო აღნიშნული ტერიტორია და სირიელები განდევნა 15-20 კილომეტრის მოშორებით. ანუ სირია აქ ძალიან ახლოსაა და დამასკოც არ არის ჩვენგან შორს. დიდძალი ხალხი მისდევდა მას გალილეიდან და ათ ქალაქიდან, იერუსალიმიდან, იუდეიდან და იორდანეს გაღმიდან. ცხრა ნეტარებით იწყება ქადაგება მთაზე. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ წარმოვიდგინოთ, როგორ დგას იესო აქ. მის ირგვლივ უამრავი ხალხია თავმოყრილი. შესაძლებელია ამთის გვერდიდან დანახვა, როგორი კალთები და ფერდობები აქვს მას. აქ ბევრი ადამიანი შეიძლებოდა დატეულიყო. ქრისტეს მოღვაწეობის 80% აქ მიმდინარეობს. ის ცხოვრობს გალილეაში, ის ამშვიდებს ქარიშხალს ამ ზღვაზე, უზიარებს ხალხს თავის სწავლებას ამ ადგილას, მოწაფეებსაც აქედან მოუწოდებს, გენესარეთის ტბის სანაპიროებიდან, და ჩნდება კითხვა: რატომ გალილეა? რატომ ხდებოდა ქრისტეს ცხოვრების, მისი მოღვაწეობის, მისი სასწაულების უდიდესი ნაწილი აქ? შეგვიძლია ვცადოთ, ვუპასუხოთ ამ კითხვას. რას წარმოადგენდა იმ დროს გალილეა? იგი მაშინაც ის იყო, რაც ახლაა, პროვინცია. გალილეა იმ დროსაც პროვინცია გახლდათ და ახლაც პროვინციაა. ხოლო ცენტრი სად გვაქვს? იქ, სადაც იერუსალიმია, სადაც თელავივია. გალილეა კი პროვინციაა, სასოფლო-სამეურნეო რეგიონი და ქრისტეს დროსაც ასეთი იყო. წინასწარმეტყველი ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნის ბოლოს ამბობს ამ სიტყვებს: როგორც წინა დროებამდე ამცირაზებულ ლონის ქვეყანა და ნაფთალის ქვეყანა, ისე უკანასკნელმა განადიდა ზღვის გზა იორდანეს გაღმა, წარმართთა გალილეა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზებულუნისა და ნაფთალის ქვეყანაში, ესენია ისრაელის ტომები, რომლებიც აქ გალილეაში ცხოვრობდნენ. რას ნიშნავს, რომ წინა დროებამდე ამცირაზებულ ლონისა და ნაფთალის ქვეყანა? საუბარია ასურელების დაპყრობაზე. აქ ცხოვრობდა ისრაელის 10 ტომი, აქ იყო ჩრდილოეთ ისრაელის სამეფო. როდესაც ასურელები ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში 722 წელს თავს დაესხნენ ისრაელის ჩრდილოეთ სამეფოს, დაიპყრეს ისრაელის 10 ტომი და წაიყვანეს ისინი ტყვედ ასურეთში. ამაზე წინასწარმეტყველი ამბობს: როგორც წინა დროებამდე ამცირაზებულუნის ქვეყანა და ნაფთალის ქვეყანა, ისე უკანასკნელმა განადიდა ზღვის გზა იორდანეს გაღმა, წარმართთა გალილეა. გალილეა ყოველთვის წარმართული არ იყო, აქ ისრაელის 10 ტომი ცხოვრობდა. მენაშე გაღმა ნაპირთან და ნაწილი აქეთა მხარესაც. ასევე როგორც ვთქვით, ზებულუნი და ნაფთალი. მაგრამ ასურელებმა წაიყვანეს ებრაელები და მათ ნაცვლად მოიყვანეს წარმართები. ამრიგად გალილეა ხდება წარმართული. აქ ცხოვრობენ არაებრაელები, წარმართები, რომლებიც ასურეთის იმპერიიდან ჩამოიყვანეს. ბნელში მოარულმა ხალხმა იხილა დიდი ნათელი. სიკვდილის აჩრდილის ქვეყანაში მცხოვრებთ, მზე გამოუბრწყინდათ. რადგან ვაჟი შეგვეძინა ჩვენ, ძე მოგვეცა და იქნება მთავრობა მის მხრებზე და უწოდებენ მას სახელად, საკვირველს, მრჩეველს, ძლიერ ღმერთს, საუკუნო მამას, მთავარს მშვიდობისა. იესო აქ, პროვინციულ გალილეაში, ირჩევს მეთევზეებს, არაგანათლებულ და არაწარჩინებულ ადამიანებს და ისინი ხდებიან მისი მოწაფეები. ისინი ივსებიან სულიწმიდით და მიდიან მთელ მსოფლიოში საგადაგებლად. მიდიან ძლევამოსილ რომის იმპერიაში, ყველა პროვინციაში და ჰბადებენ რწმენას ყველა ერში. დაფიქრდით ამაზე, უბრალო გაუნათლებელი ხალხი. ღმერთი იყენებს არა ბრძენთ, არა მცოდნეთ ამასოფლისა, არამედ პირიქით, რათა მთელი დიდება ჰქონდეს მას, რომ იყოს ისე, როგორც დაწერილია: ვინც იქადის, უფლით დაიქადოს. ცხრა ნეტარების ტაძარი 1986 წელს ააშენა იტალიელმა არქიტექტორმა ანტონიო ბარლუციმ, რომელმაც ეკლესია პირდაპირ მთაზე ააგო. აღსანიშნავია, რომ მეოთხე საუკუნის ბიზანტიური ტაძარი აშენებულ იქნა ამთის ძირში და ჩვენ ნანგრევების ნახვასაც შევძლებთ. მაგრამ ანტონიო ბარლუცის არ შეეძლო უარი ეთქვა იმ სიამოვნებაზე, რომ აეშენებინა ტაძარი ზედმთაზე, მთაზე, სადაც წარმოთქმულ იქნა ქრისტეს ქადაგება და საიდანაც იშლება ხედი ქრისტეს მოღვაწეობის ადგილისა.
ნეტარ არიან ღარიბნის სულით, ვინაიდან მათიაცა დასასუფეველი. ნეტარ არიან მგლოვიარენი, ვინაიდან ისინი ნუგეშცემულნი იქნებიან. ნეტარ არიან თვინიერნი, ვინაიდან ისინი დაემკვიდრებენ ქვეყანას. ნეტარ არიან სიმართლისათვის შიერ მწყურვალნი, ვინაიდან ისინი გაცხებიან. ნეტარ არიან მოწყალენი, ვინაიდან ისინი შეწყალებული იქნებიან. ნეტარ არიან გულიცუფთანი, ვინაიდან ისინი ღმერთს იხილავენ. ნეტარ არიან მშვიდობის მყოფელნი, ვინაიდან ღვთის შვილებად იწოდებიან. ნეტარ არიან სიმართლისათვის დევნილნი, ვინაიდან მათია სასუფეველი ცათა. ნეტარ ხართ თქვენ, როცა გაგლანძღავენ, გაგდევნიან და ყოველნაირად ბოროტს იტყვიან თქვენზე, ჩემ გამო. იხარეთ და იმხიარულეთ, ვინაიდან დიდია თქვენი საზღაური ცაში. მეგობრებო, გაინტერესებთ, როგორი იყო ნავი ქრისტეს ეპოქაში? ჩვენ გვაქვს ზუსტი მონაცემები, რადგან ქრისტეს დროინდელი ნავი ნაპოვნია აქ, გენესარეთის ტბის ნაპირას და გამოფენილია მუზეუმში. ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნის ნავის ზომები გახლავთ: სიგრძე 8 მეტრი და 20 სანტიმეტრი, სიგანე 2 მეტრი და 30 სანტიმეტრი, სიმაღლე, ანუ ნავის სიღრმე, 1 მეტრი და 20 სანტიმეტრი. ნავის ზომებით თუ იმშელებთ, იქ იმყოფებოდა დაახლოებით 5 კაცისგან შემდგარი ჯგუფი, რომელიც მიცურავდა ამ ნავით. რაც შეეხება ნავის აღმოჩენის ისტორიას, ეს მოხდა 1986 წელს, როდესაც წყლის დონემ გენესარეთის ტბაზე ძალიან დაიწია და გამოჩნდა ფსკერი. ორმა ძმამ ტბის ნაპირზე სეირნობისას იპოვა ნავი, უფრო სწორად, რაც ნავისგან დარჩა, ლურსმნები საკმაოდ დიდი ზომის, დაახლოებით თითის ხელა, და ასევე ნავის ხერხემალი, კილი. ნავის გამოსახულება, რომელიც ამ აღმოჩენამდე გვქონდა, გახლდათ მოზაიკა, რომელიც სინაგოგაში იყო. ალბათ ხვდებით, რომ სინაგოგაში განთავსებული მოზაიკა დიდ წარმოდგენას ნავზე ვერ შეგვიქმნის, ვერც მის ფორმაზე და ვერც ზომებზე. თუმცა აი, აქ გამოფენილია ასევე მერქნის ნაწილი, აღდგენილი მერქანი უძველესი ნავისა, რომელსაც ახლა ვხედავთ და ჩვენ შეგვიძლია გარკვეული წარმოდგენა შევიქმნათ ამის შესახებ.